რომელი იყო თქვენი საყვარელი სასუსნავი და როცა გიკრძალა რაღაც არაჯანსაღ სასუსნავს, როგორი იყო თქვენი რეაქცია? აი ერთადერთი რაც მახსენდება ის რადგანაც ეხლა მაიძულეთ ბავშვობაში წავიდე და ტკბილეული სულ მიყვარდა და ეხლაც მიყვარს. თუმცა თავშეკავები, რასაკვირველია, გამომუშავებული მაქვს ეხლა და ყოველდღიურ ხასიათს ამას არ ვაძლევ, მაგრამ ბავშვობაში ეს კანფეტი თუ რაღაცა ეს ნაირსახეობები იყო ჩემთვის რაღაცა ისეთი დაუოკებელი სურვილი მქონდა, რომ ისინი მომეპოვებინა და ნუ ეს რაღაცა ის იყო ახლოს რისკებთან გავიარეთ, ვიცოდი სად იმალებოდა ეს კანფეტი. ხო და ეს რაღაც კედელზე მიდგმული, არ ვიცი რა ქვია ეხლა რა უწოდო ამას, არ შემოიჭრას სხვა ქვეყნის ბარბაროსული სიტყვები, ამიტომ თავს შევიკავებ. მოკლედ კარადასთან მივედი, სადაც ცოტა ზედა ნაწილში იყო და მე აი იქ რაღაცა ფარული ამ მოპოვების ოპერაციის დროს თავზე გადმომემხო მთელი კარადა მთლიანად, ხო? და აღმოვშდი ამ კანფეტების ძიების პროცესში. ერთი 5-6 კარადა თავზე დამეყარა, ნუ იქ რაღაც ხმები, შეძახილები, კივილები და მოკლედ. აი მერე დამჭკვიანდი შედარებით ამის მერე.